რამდენიმე თვეა National Geographic საქართველო მუშაობს სტატიაზე, რომლის გამოქვეყნება შემოდგომის ერთ-ერთ ნომერში იგეგმებოდა. სტატიის მთავარი თემა ბორჯომის ხეობის ტყე იყო და მის მიზანს წარმოადგენდა ანალიზი თუ რა პროცესები მოსდევს ტყის მასიურ გადაწვას, რა ემართება ბიომრავალფეროვნებას და როგორ ხდება ტყის რეგენერაცია. ასე განმარტავს გამოცემა ვებგვერდზე გამოქვეყნებულ სტატიაში მასალის გამოქვეყნებისას თემით დაინტერესებას, თუმცა იქვე აღნიშნულია, რომ ჟურნალში დასაბეჭდი მასალის ვადაზე ადრე ონლაინ განთავსების მიზეზი 20 აგვისტოს დაწყებული ხანძარი გახდა. მასალა სრულად აუცილებლად გამოქვეყნდება, იქამდე ძალიან საინტერესო მიმოხილვა National Geographic საქართველოს მკვლევარისგან, ირაკლი ფიფიასგან საქმიან დილაში. ყველა გავეცანით იმ მასალას, რომელიც ეპიცენტრულ გაგანიაში როცა ეს ამბები ხდებოდა, გასახარი ამ ყველაფრიდან ნაკლებია, თუმცა გუშინ ეთერის დაწყების შემდეგ პირველად გავხსენეთ, ასე ვთქვათ, სეზონი ამ თემაზე საუბრისა. ბევრი ბილად რომ ვთქვათ, არაპროფესიონალური შეფასება მოვისმინეთ. თუნდაც ზოგიერთი იყო კეთილი, გულისხმობ სპონსორობიდან, დახმარებიდან და ყველაფრიდან გამომდინარე, მაგრამ ფაქტია, რომ ცნობადობა თემის ტყის აღდგენასთან დაკავშირებით ის შესაძლოა, ასე ვთქვათ, ცვლილებები, რაც მოყვება რეალურად მთლიანად საქართველოს ტყეებში, ამაზე მგონია, რომ პროფესიონალების აზრები არ იყო მოკითხული და რაღაცა ემოციას ჭარბობდა. თქვენ რა შთაბეჭდილება დაგჭირთ? არ ვიცი კონკრეტულ შემთხვევასთან, მაგრამ ზოგადად ალბათ რთულია, როდესაც ტყეს აღდგენაზე საუბრობ, ეს არ არის ერთი დღის და ორი დღის, ან თუნდაც ერთი წლის პროცესი, ეს ძალიან ხანგრძლივი პროცესია, შესაბამისად ზუსტად განსაზღვრო ეს პროცესი როგორ დაიწყება, როგორ წარიმართება და როდის დასრულდება, რთულია. ზუსტად ეს დაგვემართა, ასე ვთქვათ, შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ 2008 წლის შემდეგ უკვე მაგალითად მე-9 წელი გავიდა და ნუ რო იმედი გქონდა, რომ ეს დაწყებული პროცესი ახალი ნარგავების დარგვის და მომავალში ტყის გაშენების იმედი ისევ ხელახლა გვიწევს რაღაცა ეტაპზე ნულიდან დაწყება საქმის. შესაბამისად რა არის ამის მიზეზი, ანუ არაპროფესიონალიზმი თუ ვერ მოესწრო? ხო, ანუ ვერ მოესწრო. იმისათვის რომ ტყე აღდგეს საჭიროა, ერთი არის, როდესაც ტყე ახერხებს თვით გამრავლებას და ბუნებრივად აღდგენას და მეორე, როდესაც ადამიანის ჩარევაა საჭირო. ბორჯომის ხეობის ტყესთან დაკავშირებით ორივე შემთხვევასთან გვაქვს საქმე, ნაწილი თავისით შეიძლებოდა აღდგენილიყო, ნაწილზე ადამიანის ჩარევა იყო საჭირო. იქ სადაც ჩარევა იყო საჭირო, უკვე დაწყებულია ნარგავების, ასე ვთქვათ, გაშენება, თუმცა იმისთვის რომ აღდგეს ტყე, იმ ადგილას ხანძარი არ უნდა იყოს რაღაცა კონკრეტული პერიოდის მანძილზე. ხო, როგორც მინიმუმ ადამიანების დახმარებაზე რო არაფერი ვთქვათ. შესაბამისად, ახლა ისევ რაღაცა ეტაპზე ნულიდან გვიწევს მუშაობა. ბუნებრივი რეგენერირება, რაზეც თქვენ საუბრობთ, და ხელოვნური, ამ შემთხვევაში ადამიანის ჩართვიდან გამომდინარე, წინასწარი მონაცემებით ირაკლი ჯერჯერობით ბორჯომის ტყე-პარკზე ვისაუბროთ, თუმცა სამწუხაროდ სხვა ლოკაციებიც გაჩნდა საქართველოში ხანძრიდან გამომდინარე, რომელიც აღდგენას მოითხოვს. წინასწარი მონაცემებით, რას თქვენ მოიკვლიეთ? როგორ შეიძლება გადანაწილდეს, რა შეიძლება მივანდოთ ბუნებრივ რეგენერირებას და სად იქნება გააქტიურება ადამიანური ჩართულობისა საჭირო? ნუ ამ შემთხვევაში ჯობია ხოლმე ზუსტად ციფრებზე საუბარი. უკვე 2008 წლის მონაცემებთან დაკავშირებით შემიძლია ვთქვა, რომ სადღაც 250,000 ჰექტარზე იყო საუბარი, რომელიც ძალიან რთული აღსადგენი იყო თავისით, შესაბამისად აქ იყო ადამიანის ჩარევა საჭირო. შემდეგ დანარჩენი ტერიტორია მეტნაკლებად შეგვიძლია მიგვენდო თვით დინებაზე. თუმცა ეხლა დღესწლევანდელი აგვისტოს შემდეგ უკვე რთულია საუბარი, იმიტომ რომ ხელახლა უნდა ჩავიდნენ სპეციალისტები, ხელახლა უნდა გამოიკვლიდნენ თითოეული ჰექტარი, თუნდაც ის ძველიც და შემდეგ უკვე ახალიც, რაც დამატებულია, რომ მივხვდეთ რასთან გვაქვს საქმე. ეს არ შეიძლება ასე პირდაპირ. ზუსტად უნდა ვიცოდეთ მეცნიერულად, დასკვნა უნდა არსებობდეს რა არის და რა არ არის. ანუ ხელახალი რევიზია უნდა მოხდეს.
ყველაფრის. National Geographic-ის ვებგვერდზე განთავსებულ მასალაში, რომელიც გაგვიზიარეთ, თქვენ აღნიშნული რომ თუმცა დიდი ხნის განმავლობაში მზადდებოდა სტატია იმისათვის, რომ დაგებეჭდა ჟურნალში შემოდგომის ერთ-ერთ თვეს. თუმცა იმ ხაზრება, რომელიც აგვისტოში იყო, რეალურად შეცვალა სურათი და ის სამუშაო, რომელიც და საკმაოდ მასშტაბური სამუშაო, ეხლა მთელი საქართველოს მასშტაბით ძალიან ბევრ ხანძართან დაკავშირებით ახლდავნად ჩაატაროთ. დარწმუნებული ვარ, რომ ამ სტატიის ვებგვერდზე გამოქვეყნების შემდეგაც უკვე დაწყებული გაქვს თქვენ მუშაობა ინფორმაციის განახლებაზე. აი რას გვეტყვით სანამ სტატია დაიბეჭდება ამავე დროს, რამდენად იყო ამ ზაფხულის ხანძრები, ვთქვათ, თვითონ ნიადაგისთვის დამაზიანებელი, რომელიც კიდევ ცალკე დამატებით პრობლემას უქმნის შემდეგ აღდგენის პროცესს და რამდენად შეცვლის მასშტაბებს იმ საჭიროებების, რომელიც ტყის აღდგენას სჭირდებოდა. ბუნებრივია უფრო გართულდება ყველა პროცესი, თუმცა დღესაც ესე წინასწარული კვლევების სეპარტამენტმა ჯერ არ შემილია, მაგრამ ერთი რამ რაც შეიძლება ითქვას, რომ უკვე როდესაც მეორედ გადაიწვა ერთი და იგივე ტერიტორია, ნიადაგი ღარიბდება მინერალებით. შესაბამისად, იმ კონკრეტული ხის თუ ნერგის უფრო ზუსტად რომ ვთქვათ, გაზრდისათვის თუ რაღაცა მინერალებია საჭირო. ეხლა ეს რაოდენობა მინერალების უფრო შემცირებულია და შესაბამისად უფრო გაუჭირდება დღეს თვით აღდგენა, ან თუნდაც ადამიანის დახმარებითაც აღდგენა. ამიტომ აქ რაღაცა დამატებითი დახმარებები იქნება საჭირო. ერთი რაც პრობლემურია ამ დროს, რასაც უნდა, არ ვიცი, უფრო გავამახვილოთ ყურადღება, ორი პროცესი არის. ერთი რომ ტყე უნდა აღდგეს და როდესაც ტყეს ვამბობ, გულისხმობ არსებულ ფლორასაც და ფაუნასაც, ანუ იქ, რა ვიცი, ეს საინტერესო საკითხია სტატიაში იყო რა მოსდის ადგილობრივ მიკროკლიმატს, როცა ხანძარი ხდება. და მეორე პრობლემა სერიოზული, რომელიც არის საქართველოს მთაგორიანი ქვეყანაა, შესაბამისად ტყე, რომელიც ის ადგილები, რომლებიც დაიწვა, არის ციცაბო მთები. შესაბამისად, მანამ სანამ იქ დაბრუნდება ტყე თავისი ფესვთა სისტემით და ჰიდროკლიმატით და ასე შემდეგ, არის მუდმივი საშიშროება იმისი, რომ გაიზარდოს მეწყერსაშიში ზონების რაოდენობა. შესაბამისად, ალბათ ორი მიმართულებით უნდა ხდებოდეს, უბრალოდ ალბათ ხდება კიდევაც ყურადღების მიქცევა, ერთი რომ უშუალოდ ტყე აღადგინოთ და მეორე როგორ მოვახერხოთ ადგილების ტერიტორიის დაცვა მეწყრულად დაზიანებისაგან. 50 წელი იყო დასახლებული ამავე მასალაში იმ შესაძლო პერიოდად, რომელიც აი ივნისის პერიოდს რო დაუბრუნდეს ნახანძრალი ტერიტორიები. თუმცა აქ კიდევ ერთი მნიშვნელოვანი კრიტერიუმი იყო სწორედ აღსადგენი მცენარეების სახეობები და არამხოლოდ ხეების და შესაბამისად ცხოველების, ანუ ამ ბუნებასთან შერწყმის ნაწილი. ბევრი მოვისმინეთ გიორგიმაც აღნიშნა წეღან ინიციატივები მასთან დაკავშირებით, რომ ვიღაც აღადგენს, რაღაცა დახმარებას გასწევს და ასე შემდეგ. საკოორდინაციო მიმართულებისათვის იმ მასალებიდან და იმ ადამიანებთან ურთიერთობიდან გამომდინარე, რომელიც ამ სტატიის მომზადებისას იყო, რამდენად შესაძლებელი არის, რომ პირადი ინიციატივები და ინდივიდუალურად ხდებოდეს ამ აღდგენაში ჩართვა და სამინისტროს რამდენად აქვს უკვე ხედვა იმის, როგორ უნდა აღდგეს ნახანძრალი ტერიტორიები. პირადი ინიციატივებით ზოგადად კარგია საზოგადოების კონსოლიდაცია. დახმარება თავის მხრივ, თუმცა ვიღაც ჭირდება ალბათ ამას ვინც უხელმძღვანელობს. მაგრამ ანუ ეს არ არის 1 და 2 წლის პროცესი, ეს არის ხანგრძლივი პროცესი. როგორც მინიმუმ 1 წელი გვჭირდება იმისათვის, რომ დავაკვირდეთ იქ გადარჩენილი ხეები, რომლებიც ვიზუალურად შეიძლება დამწვარს გავს, შეიძლება ზოგიერთი მათგანი გადარჩენილია. შესაბამისად, ამ ხეების მოჭრა და გატანა ტერიტორიიდან 1 წელი არ შეიძლება. 1 წელი უბრალოდ უნდა ვუყუროთ ამ ყველაფერს, როგორც მინიმუმ. მაგრამ შემდეგ უკვე პროცესში შემიძლია ვთქვა, რომ ეროვნული სატყეო სააგენტო მაგალითად საკმაოდ ასე ვთქვათ ბეჯითად მუშაობს ამ თვალსაზრისით. მე დავაკვირდი და უამრავი კვლევა აქვს გაკეთებული 2008 წლიდან მოყოლებული, განსაკუთრებით 2010-2013 წლიდან მით უმეტეს და შესაბამისად არ ვიცი, მაქვს იმის იმედი, რომ ნელ-ნელა ამას მიხედავენ. თუმცა იქ უშინ ჩვენთან თბილისის მერის
ყოფილი თანამშრომელი საუბრობდა, რომ მერიაში არსებობდა გეგმა და ინფორმაცია, მასალები დამუშავებული იმასთან დაკავშირებით, რომ მათ შორის თაწმინდის ფერდობზე საჭიროება იყო ხეების ჩანაცვლების, იმიტომ რომ იქ უკვე თქვათ გაფუჭებული ხეები იყო და ეს ქმნიდა რისკს, რომ გაჩნდებოდა ხანძარი. 2008 წლის შემდეგ, როდესაც ვიწვნიეთ ხანძრის შედეგები, რამდენად იყო და რამდენად გაქვთ თქვენ ამ მასალასთან დაკავშირებით ინფორმაცია და წვდომასთან დაკავშირებით, რომ ადეკვატური იყო პრევენციული ღონისძიებები, მათ შორის ტყეების გამოხშირვის და ახლით ჩანაცვლების, სახელმწიფოების დაკვირვებით და შესწავლით, რომ ისინი არ ყოფილიყო რეალურად რისკის შემცველი იმის, რომ ხანძარი გაჩენილიყო ასეთი მასშტაბებით. თაწმინასთან დაკავშირებით არ ვიცი, არ მაქვს არავითარი ინფორმაცია, მაგრამ მაგალითს ვასახელებ, ანუ ეს იყო ერთ-ერთი მაგალითი, რომთან დაკავშირებით მაგრამ ტყეების გამოხშირვა ბუნებრივი ჩანაცვლებაც და ხანდახან ხელოვნური ჩანაცვლებაც მიმდინარე პროცესია. თუმცა ვინაიდან საქართველოს მთაგორიანი ტერიტორია ეს სერიოზულ პრობლემებს გვექნეს. მაგალითად ფინეთის ან რა ვიცი ესტონეთის მაგალითზე ეს უფრო ადვილია, იმიტომ რომ მაგალითად ესტონეთში ნაკლებია ესეთი მთაგორიანი ტერიტორია და იქ უფრო ადვილად შეუძლია სახელმწიფოს აი ამ პროცესების კონტროლი შესაბამისად ახერხებენ კიდევაც საკმაოდ სერიოზულად. თუმცა საქართველოში გეოგრაფიული, ასე ვთქვათ, გარემო ცოტა პრობლემებს ქმნის. აი ეს რელიეფის პრობლემები რო ჩამოვაშოროთ, კიდე რა პრობლემებია, რაც ხელს უშლის ტყის. არ ვიცი, ახლა მეორე პრობლემა ალბათ საზოგადოებრივი ცნობიერების ამაღლება. ხო, დონე არის, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ტყე ასეთი სტატიური, ერთგვარად სტატიური გარემოა, რომელიც მუდმივად არსებობს და რთულია იმის წარმოქმნა, რომ მას რაღაცა დახმარება ჭირდება ან არ ჭირდება. ზოგადად ერთ სიტყვი აი კვლევის პროცესში გამოვლინდა, რომ დაუშვათ საბჭოთა კავშირის დადგომამდე უფრო არსებობდა საქართველოს კულტურაში ტყის კონტროლის უნარები, რომ როდის რაოდენობის ტყე შეიძლება გაიკაფოს, სად შეიძლება გაიკაფოს, ან როგორ და ასე შემდეგ. მაგრამ შემდეგ უკვე, როდესაც ასე ვთქვათ, ვაშინოთ მეტი და სწრაფად პრინციპი შემოვიდა, ეს ერთგვარად დაიკარგა ეს ცოდნა და დღეს რაღაცნაირად ხელახლა გვიწევს სწავლა იმ ელემენტარული უნარების და ირაკლი, ესეთ თემას მინდა დაუბრუნდე დასასრულისკენ რო წავიყვანოთ, რომ ერთის მხრივ ხელოვნური რეგენერირების შემთხვევაში თუ მე ვერ ვიტყვი რომ ულიმიტო, იმიტომ რომ საქართველოს შემთხვევაში ამგვარი ულიმიტო რესურსები ცოტა რთულად წარმომიდგენია, მაგრამ გაჩნდა გულისხმობ ფინანსურ რესურსს საიმისოდ, რომელიც იქნება მიმართული ტყეების აღსადგენად. პროგნოზი და ანალიზი, რომელიც თქვენ გააკეთეთ, რომელიც უკავშირდება, რომ მინიმუმ 50 წელი, ან საშუალოდ 50 წელი საუკეთესო შემთხვევაში არის საჭირო პირვანდელი სახე და პირვანდელი სახეზე საუბარი არის 2 თვის წინ მდგომარეობით, ივნისის მდგომარეობით უხეშად რომ თქვა დაუბრუნდეს, არის შესაძლებელი, რომ 50 წელი შემცირდეს რაიმე ფორმით, ანუ ბუნება თუ იძლევა ამის საშუალებას. ბუნებას აჯობებს აქტიური? ვერ მოხერხდება საქმე ეს არის, რომ იმისათვის რომ ზოგიერთი სახეობა დაერქვით, ანუ თუ როდესაც სახეობებში ჩანაცვლებაზე გვაქვს საუბარია რომ იმავე სახეობებით უნდა ჩანაცვლეს, რაც ენდემურია ბორჯომის ხეობის ტყისთვის. შესაბამისად, სწორედ ამაზე ვქონდა, როდესაც National Geographic-ში ვაკეთებდით კვლევებს, რომ რომელი სახეობები არის ჩასანაცვლებელი და შესაბამისად თითოეულ ამ სახეობას რა დრო ჭირდება. როგორც კვლევებით დადგინდა, ზოგიერთ სახეობას ესე პირდაპირ ვერც დარგა. ჯერ უნდა შეიქმნას რაღაცა მიკროკლიმატი კონკრეტული იმ სახეობის შეყვანისათვის ადგილზე. შესაბამისად, ეს არის ხანგრძლივი პროცესი. ეს არ არის 1 და 2 წლის, არც 10 წლის საქმე. და მაგრამ თვითონ ხანძრებს ფაუნაზე რა გავლენა ჰქონდათ? ამ ესეც ხო მიკროკლიმატის ნაწილია და ასე ვთქვათ, ჩიტები და სხვა ტყის ბინადრები, ცხოვრების წესის შეცვლა, ცხოვრების ადგილის შეცვლა მოუწიათ. რაში გამოიხატება ეს გავლენა? რთული პროცესია, ბევრი სხვა სახეობის ახლა ფრინველებზე გავამახვილეთ ჩვენ ამ კონკრეტულ იმაში ყურადღება შემთხვევაში. არ ვიცი, მაგალითად
ნაძვის ნისკარტმარწუხა არის ესეთი ფრინველი, რომელიც ამ ტერიტორიაზე ვერ დაბრუნდება მანამ სანამ ნაძვებს და სოჭებს პირველი თაობის გირჩები არ იქნება ნაყოფებად. ანუ შესაბამისად ეს როგორც მინიმუმ უკვე 1-20 წელიწადზე მაინცაა საუბარი. და ის 20 წლის შემდეგაც ზოგიერთი სახეობის ფრინველს ახასიათებს საკუთარი ტერიტორიის მკაცრად განსაზღვრა. რაც იმას გულისხმობს, რომ თავის მემკვიდრეობასაც გადასცემს ამ ცოდნას. შესაბამისად იმისთვის, რომ დაბრუნდეს აქ ეს ფრინველი, ამ სახეობის ფრინველი მაგალითად, საჭიროა, რომ იქ რაღაცა სტაბილურად იყოს ეს ცოდნა, შესაბამისად უკვე ძველ ტერიტორია, უბრალოდ გადაუმწვარ ტერიტორიაზე არსებობდეს ნაჭარბი ოჯახები ამ კონკრეტული სახეობის, რომ გაჩნდეს საჭიროება ახალი ტერიტორიის ათვისების. ამიტომ პროცესი ხანგრძლივი და შრომატევადი იქნება და გავუცნოთ. წარმატებები საქართველოს ამ უმძიმეს გამოწვევის ფონზე. მადლობა National Geographic-ს, მადლობა National Geographic საქართველოს მკვლევარს ირაკლი ფიფიას, რომ ჩვენთან ერთად იყო და მიუხედავად იმისა, რომ განცდაც შეიძლება განათლებაც შესაბამისი არ აქვს და ცოდნა და წვდომა მასალებზე, მაგრამ თქვენს მიერ მომზადებული ანალიტიკა კიდევ ერთხელ დასტური იყო იმ მოლოდინებისა, რაც ჩვენ გაგვაჩნია ტყის საფარის აღდგენასთან დაკავშირებით, რომელიც საკმაოდ დიდი მოცულობით განადგურდა მიმდინარე ზაფხულს.